сегодня день праздник для всех. Винда ყველა იმ ვეტერანს მიულოცო ეს დღე, რომლებმაც გამარჯვება მოიპოვეს. Მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ ყველაზე დიდი ბოროტების ფაშიზმის წინააღმდეგ იბრძოდნენ. ასევე მადლობას უხდი იმ ადამიანებს, რომლებმაც საკუთარი სიცოცხლე გაიღეს მსხვერპლად. ქართულმა ხალხმა ჩვენ მაერმა ძალიან დიდი მსხვერპლი გაიღო იმისთვის, რომ მეოცე საუკუნის შავჭირს და ყველაზე დიდ უბედურებას ალბათ კაცობრიობის ისტორიაში არ გაემარჯვა. ყველა მომდენო თაობის ვალი იქნება პატივი მიაგოს ამ ომში დაღუპულების ხსოვნას. მე და დღევანდელი დღე მეულოცო მეორე მსოფლიო ომის ყველა ვეტერანს. ეს არიან ადამიანები, რომლებმაც საკუთარ სიცოცხლის ფასად მოიტანეს დღევანდელი დღე. მე ამ ადამიანებს პირველ რიგში მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. Да, имеди გამოთქვა, რომ ხელისუფლება და არამარტო ხელისუფლება ჩვენს ოპოზიციის წარმომადგენლები ყველაფერს გააკეთებენ. იმისთვის, რომ ვიზრუნოთ ამ ადამიანების კეთილდღეობისთვის. 9 მაისი არ არის რომელიმე ერთი გამორჩეული ეროვნების დღესასწაული, ეს არის მსოფლიო დღესასწაული. ჩვენ უნდა გავთავისუფლეთ ამ კომპლექსისაგან, რომ ეს იყოს საბჭოთა კავშირის ომი, მარტო საბჭოთა კავშირი არ ომობდა ფაშიზმის წინააღმდეგ, ეს იყო მთელი ცივილიზებული მსოფლიოს ბრძოლა ფაშიზმის წინააღმდეგ და საქართველომ გაიღო ერთ-ერთი ყველაზე უფრო დიდი მსხვერპლი ამ ომში. ამიტომ მე ვფიქრობ, საქართველოსი უნდა აღინიშნებოდეს ეს დღე ისეთივე ოფიციალური და სახელმწიფოებრივი, ასე ვთქვათ, პატივისცემის და ატრიბუტიკით, როგორც აღინიშნება ევროპისა და ამერიკის ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში. ხელისუფლებამ უნდა სცეს პატივი საკუთარ ვეტერანებს, არა ისე, როგორც ეს ხდება დღეს, არამედ ღირსეულად მართლაც, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე საპატივცემულო ადამიანები, ყველაზე გასაფრთხილებელი ხალხი. ჩვენ აღნიშნავთ ამ დღეს, ჩვენი ბაბუები ბრძოლობდნენ ამ ომში და 9 მაისი შვილიშვილებისთვისაც დღესასწაულია და მოვდივარ და ულოცავთ ვეტერანებს.